ეს თავდაჯერებულობა თვითონ მოდის ცხოვრებიდან გამომდინარე. მე უკვე, როდესაც რაღაცას აკეთებ, იმ საკითხში ერკვევი და ხარ უფრო მეტად გათვითცნობიერებული, ანუ უფრო გიმაღლდება რაღაც საკითხთან დაკავშირებით ცნობიერება, მერე გემატება ამ ყველაფრის ფონზეც თავდაჯერებულობა. ეს თავდაჯერებულობა მოდის მერე იმ წარმატებებიდან გამომდინარე, იმ დაუძლეველი გარემოებებიდან გამომდინარე, რომელიც თავიდან დაუძლეველი გეჩვენება, თუმცა შემდეგ მაინც დაძლევ ამ პრობლემას, ამათ თუ იმ საკითხში. ჩემს ზრდაში ყველანაირად მხარს მიჭერს კომპანია, ესევე ჩემს განვითარებაში. გვიან დავიწყე ეს პროფესია, ანუ სპორტს გულისხმობ და აქედან გამომდინარე, თუ ვინმე არ ყავს გვერდით, არ გიდგას, ზურგს არ გიმაგრებს, არ გეხმარება, რთულია ამ ნაბიჯების ესე გადადგმა დამოუკიდებლად. ყველა მეუბნება იმას, რომ როგორ ახერხებ ორივე საკითხი ერთმანეთს შეუთავსო, სულ სხვადასხვა პროფესია, სპორტული კარიერა და იურიდიული კარიერა. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს ორი ერთმანეთს ავსებს და ზუსტად რაღაცა ცხოვრების ეტაპზე თავდაჯერებულობას, სპორტის მხრივ წესრიგი, დროის მენეჯმენტი, ამ ყველაფრის დალაგებაში სპორტული ცხოვრება ესე თუ ისე მეხმარება. ვფიქრობ, რომ ქალებმა არ უნდა მოусმინონ არავის. არ უნდა დაიჯერონ იმის, რომ რაღაც არ შეუძლიათ. უნდა იყვნენ მიზანმიმართულები და უნდა ეცადონ, რომ თავისი ცხოვრების, როგორც წეღან ვახსენე, ოცნება და მიზანი რაც არის, იმ მიზანს მიყვნენ. არ უნდა დაივიწყონ არასოდეს საკუთარი თავი და უნდა გააკეთონ ის, რაც მათ მოსწონთ და რისიც მათ ჯერათ. რა თქმა უნდა, მე ვგრძნობ ჩემს პასუხისმგებლობას, იმიტომ რომ მე მარტო არ ვარ, ჩემს გარშემო ძალიან ბევრი ადამიანია, მათ შორის პატარებიც, ვინც მიყურებს, ბაძავს, ძალიან ბევრი მწერს ბავშვი, რომ ჩვენც გვინდა რომ ესეთი ცხოვრება გქონდეს და რაღაცა, ამიტომ მე ვთვლი, რომ მათთვის რაღაც დონეზე მაგალითი ვარ და ვცდილობ, რომ უფრო და უფრო ვაჩვენო ჩემი თავის საუკეთესო ვერსია და დავანახო ბავშვებს ის, რომ მათაც შეუძლიათ რაღაც მწვერვალები დაიპყრონ, თუ ისინი თავის ოცნებებში დიდ შრომას ჩადებენ.